მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ნახეთ რა საინტერესო ამბები ხდება წერეთლის გამზირზე. აქ ამონტაჟებენ საახალწლო განათებას. პროსპექტი არის დიდი, გრძელი, მასშტაბური, შესაბამისად. ერთდროულად რამოდენიმე მონაკვეთზე მუშაობენ, რომ დროზე დაიფაროს მთლიანად ეს გამზირი, ჩაირთოს. როგორც ვიცით, წელს მთავარი საახალწლო ნაძვის დღე იქნება რესპუბლიკის მოედანზე. 1 დეკემბრიდან დაიწყება მორთვა საახალწლო ნაძვის დღის, ხოლო საახალწლო განათება და ნაძვის ხე აინთება უკვე 12 დეკემბერს. ასე რომ 12 დეკემბრამდე ყველაფერი უნდა იყოს მზად თბილისის ყველა უბანში. ჩვენ ერთხელ გადავიღეთ როგორ მუშაობენ ჭავჭავაძის გამზირზე და ეხლა მე შემხვდა უკვე აი გზად მოვდიოდი და თქვენთვის გადავიღე. არ ვიცი რა იქნება ახალი და რა იქნება ძველი, რა თქმა უნდა საინტერესოა რას გვიმზადებენ და სად, რომელ უბანში იქნება სიახლე.